მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ყველაზე მოდურ გადაცემას Fashion Times და დღეს ჩვენ ვაჟას 15 ნომერში საფილოს მაღაზიას ვეწვევით, რადგან საფხულში ყველაზე მეტი დაცვა თვალს ჭირდება. აქ კი ყველანაირი სათვალეა იმისთვის, რომ თქვენი თვალი დაცული იყოს. Сафило არის оптикур магазията ქსელი, რომელიც 1998 წელს დაარსდა. Сафилос магазиებში წარმოდგენილია ცნობილი ბრენდების ორიგინალი სათვალეები, როგორებიცაა Alexander McQueen, Balenciaga, Bossi, Dior, Armani, Gucci, Jimmy Choo, Marc Jacobs, Max Mara, Pierre Cardin, Tommy Hilfiger, Yves Saint Laurent და ასე შემდეგ, საკმაოდ ხელმისაწვდომ ფასებში. Сафилос უპრეცედენტო შემთხვევა აქვს. Ликвидация гасули წლის коллекციაზე და მინდა განახოთ ეს коллекция და თავად დარწმუნდებით რომ ესეთი коллекция არასდროს არ გადადის მოდიდან, მაგრამ ამაში ჯული დამეხმარება. ეს акция ეხება гасули წლის მზის სათვალეებს, რომელშიც მონაწილეობს ჩვენი თითქმის ყველა ბრენდი. რაც ღირდა 850 ლარი ხა ფასდაკლებით გამოდის 255 და შეგიძლია თქვენთვის ასრული სათვალე შეიძინოს ძალიან დაბალ ფასად. თქვენ ის სათვალე მოგეწონათ, რომელიც თავად მეკეთა, მინდა თამამად გითხრათ, რომ ამ სათვალის შეძენა საფილოში შეგიძლიათ სულ რაღაც 50 ლარად. ლიკვიდაციაში მოხდა გასული წლის მზის სათვალეები, რომელშიც მონაწილეობს ჩვენი ყველა ბრენდი. ეს არის Marc Jacobs, Jimmy Choo, Balenciaga, Diesel, Bottega Veneta. ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, თუ რა ფასებიდან რა ფასი გახდა მაგალითად Jimmy Choo-ს სათვალე, რომელიც ღირდა როგორც ვიცი 550 და ფასდაკლებით გამოდის 165 ლარი. Balenciaga სათვალე, რომელიც 790 ლარი ღირდა, ახლა სულ რაღაც 227 ლარა შეგიძლია შეიძინოთ. ახალ კოლექციაზე რა აქციას თავაზობთ მომხმარებელს? ახალ კოლექციაზე გვაქვს 20%-იანი ფასდაკლება. Gucci-ს 2015 წლის კოლექციიდან მე ამ სათვალეს შევარქვით ცისარტყელა. ის არაჩვეულებრივ ფერებს იღებს, გაჩნია რომ ფერთან გაივლით. ახლა გვაქვს teachers 50%-იანი ფასდაკლება, ძირითადად მამაკაცის მოდელებია წარმოდგენილი და მათი ფასი ნახევრდება. მამაკაცის სათვალე, რომელიც 390 ლარი ღირდა, აქციის ფარგლებში შეგიძლიათ 195 ლარად შეიძინოთ. ხომ გითხარით მამაკაცის სათვალესაც? კარგად მოვირგები. უკვე ჩემმა მაყურებელმა კარგად იცის, რომ საფილოს მაღაზიაში ოფთალმოლოგიც დაგხვდებათ, ხოლო ოპტიკურ სათვალეზე ზოგიერთ კოლექციაზე 50%-იანი ფასდაკლება. ოპტიკურ მაღაზიათა ქსელი საფილო მთლიანად მომხმარებელზე ორიენტირებული კომპანიაა, ფართო ქსელისა და მომსახურეობის ასორტიმენტით, როგორც მზის, ასევე ოპტიკური სათვალეების მსოფლიო ბრენდებს მოიცავს.